მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები, მსუბუქი კვირა. რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. გამოგვირთე, გაერთე, ისიამოვნე, გაატარე საინტერესო. შვიდი და მსუბუქი საეთერო ويكენდი რადიო იმედზე. მოგესალმებით, ღია ეთერში დაგიბრუნდით მთავარი თემით სტუმრებთან ერთად. თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიური სოციალური ცვლილებებისათვის ტექნოლოგიები, ეს გახლავთ პროექტი, ანიმაციური სცენარების კონკურსი, საჯარო სკოლების მოსწავლეებისათვის. ჩემი სტუმრები არიან ლიკა, მილაშვილი, ჰელფინგ, ჰენდის, ახალგაზრდული პროგრამების მენეჯერი, ნათია, ლაბაძე, ახალგაზრდა, მოხალისეების ჩართულობა, დეზინფორმაციასთან ბრძოლაში პროგრამის კონსულტანტი. აქვე შეგახსენებთ, სანამ საუბარს დავიწყებთ, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99, გვისმინეთ, დაგვირეკეთ, გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე, იმედი ჯიმ, აი ვიდეო ჯიმ, აქტი IP ტელევიზიით 53 არხზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველი სპულისა გისურვებ მშვიდობას, წარმატებას, ჯანმრთელობას. რაც შეეხება თემას, ფიქრობ ძალზედ აქტუალური და საინტერესოა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროექტი ახალგაზრდების პროექტი, ახალგაზრდებს ეძღვნება თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების სოციალური ცვლილებებისათვის და როგორც ვიცი, ჩართულია საქართველოს მასშტაბით 25 სკოლა. დეტალებზე რასაკვირველია თქვენ ისაუბრებთ. უპირველეს ყოვლისა მაინტერესებს, თუ რა მიზანს ემსახურება ეს პროექტი. გისმენთ ლიკა? გამარჯობათ, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მსმენელს. და ალბათ უფრო საინტერესო იქნება მსმენელისთვის, თუ ერთ-ერთ სიტყვას ვიტყვით ჩვენი ორგანიზაციის შესახებ. ჩვენი, ანუ Helping Hand არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უკვე 10 წელზე მეტია იხწვის იმისთვის, რომ ეს მოხალისეობრივი კულტურაც ჩამოყალიბდეს ჩვენს ქვეყანაში. და ვფიქრობ, დღეს შედეგებს რომ უყურებთ, უკვე ფიქრობთ, რომ ეს ნამდვილად წარმატებით მოხდა ამ წლების განმავლობაში. დღესდღეობით გვაქვს სხვადასხვა პროექტები, სხვადასხვა პროგრამები, ძირითადად ჩვენ მუშაობთ ახალგაზრდებთან მოზარდებთან და ვცდილობთ გავაძლიეროთ ზუსტად ეს ბავშვები. ამის შემდგომ უკვე, როცა ვაწყდებით რაღაც ყოველდღიურ პრობლემებს ქვეყანაში თუ ანუ სოციალურ ქსელში თუ ასე შემდეგ, ვცდილობთ რომ ეს მოხალისეობა და ეს თემები გავაერთიანოთ და ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება, ანუ აი ამ მოხალისეობრივი გზით ამ პრობლემების გადაჭრა. ზუსტად ეს საკითხი არის ისიც, რაც რის გამოც დავიწყეთ ამ თემასთან და ანუ ამ პროგრამის ფარგლებში მუშაობა. ეს არის დეზინფორმაცია, მედია ციგნიერება და შექმნით ახალი პროგრამა ციფრული ტექნოლოგიები სოციალური გამოწვევების საპასუხოდ. ამ პროგრამის ფარგლებში უკვე ჩვენმა ორგანიზაციამ გამოაცხადა ესე ვთქვა კონკურსი და როგორც უკვე თქვით, მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებიდან 25 საჯარო სკოლა და ასევე უნივერსიტეტებიც არიან ჩართული. ან გამოცხადდა კონკურსი, კონკურსის საშუალებით უკვე შეირჩა ეს სკოლები და დამეთანხმებით ალბათ რეგიონებში, ანუ კი მესმის რომ თბილისში რა თქმა უნდა ეს პრობლემები არსებობს, მაგრამ რეგიონებში კიდევ უფრო სხვა დეტალებს ვაწყდებით, იმიტომ რომ ეს ბავშვები, რომლებიც სწავლობენ სხვადასხვა ზოგი მაღალმთიან თქვა სკოლაში, მხოლოდ არის მათთვის ის, რომ სკოლა და სახლი. მეტი ეს რა თქმა უნდა გასაკანდა სხვა სივრცე არ აქვს. ამიტომ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად აგვერჩია ისეთ კოლები, სადაც ესე რომ ვთქვათ, ეს არაფორმალური განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის და ესე რომ ვთქვათ, ახალი სიახლე შევიტანეთ მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამის შემდგომ უკვე როცა გამოვლინდა ეს გამარჯვებულები, ჩვენ სისტემატურად დავიწყეთ მათთან მუშაობა. ამ პროგრამაში ჩართულია 500-ზე მეტი განაცხადი შემოვიდა და დაახლოებით 500-მდე ბავშვი ჩართულია ეს და მიზანიც არის ის, რომ ეს ბავშვები, ანუ აი ამ ციფრული ტექნოლოგიების მხრივ იყვნენ უფრო განვითარებულები და ასევე კონდეთ ინფორმაცია, ანუ აი ამ დეზინფორმაციაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია დღეს ინტერნეტ სივრცეში ჩვენ იმხელოთ დროს და ესე რომ ვთქვათ, დროს ვატარებთ, რომ ზოგჯერ ჩვენთვისაც კი სასული ადამიანებისთვის ძნელია გავიგოთ, იმხელა ინფორმაციას ვაწყდებით, ძნელია რომ გარკვიო რა არის იქიდან სიმართლე და რა არ არის სიმართლე. რა, აი რა შეეხება დეზინფორმაციას, ნათიას ჩავეკითხები, ხო, ახალგაზრდა მოხალისეების ჩართულობა დეზინფორმაციასთან ბრძოლაში პროგრამის კონსულტანტი ხარ და რა რისკებია, რა რისკები იკვეთება? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მივესალმები ჩვენს მსმენელებსაც. მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ
დღევანდელობაში და მით უმეტეს პანდემიის პერიოდში, როდესაც მოსწავლეები და ახალგაზრდების უმეტესობა სახლშია ჩაკეტილი და უფრთხილდება საკუთარ თავს და საკუთარ ჯანმრთელობას, ძალიან მოიმატა ტენდენცია მიმისა, რომ დეზინფორმაცია გავრცელებულიყო სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით და ეს ახალგაზრდები ჩვეულებრივ აღმოჩნდნენ ინფორმაციულ ქაოში. და სწორედ ამიტომ ჩვენ როგორც მოხალისეება დავინახეთ საჭიროება, რომ რეაგირება მოგვეხდინა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ დავგეგმეთ ეს პროექტი და ეს იყო ზოგადად ჩვენი მოტივაციაც, რომ დაგვეგეგმა ისეთი პროგრამა, რომელიც მოსწავლეებს შეუწყობდა ხელს, რომ დეზინფორმაციასთან ბრძოლის საფუძველზე მნიშვნელოვანი სოციალური ცვლილებები მოეხდინათ როგორც საკუთარ თემში, ისე ფართო საზოგადოებაში. კი ბატონო, და ახლა ისე მინდა მივუბრუნდე კონკურსის თემას, ხო? ანიმაციური სცენარების კონკურსი საჯარო სკოლების მოსწავლეებისთვის, როგორც აღნიშნეთ, 25 სკოლა, ხო? მთელი საქართველოს რეგიონის მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით ჩართული. და რა ნიშნით მოხდა უპირველეს ყოვლისა მათი შერჩევა, ხო? აი, შერჩევის პერიოდზეც მინდა ისაუბროთ. მე ვფიქრობ, რომ სურვილი ალბათ ბევრი იქნებოდა. კი, ჯერ კიდევ სექტემბერში დაიწყო ეს როცა კონკურსი გამოცხადდა. ამის შემდგომ უკვე იყო ძალიან ბევრი განაცხადი შემოსული და შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ კონსულტაციების გავლა, ასევე მემორანდუმები გვაქვს ამ სკოლებთან გაფორმებული და თვითონ სკოლის დირექტორები და სკოლაც გვიჭერს ძალიან დანუდესა დიდ მხარდაჭერა გვაქვს მათი მხრიდან. ანუ აი ამ კონკურსის საფუძველზე უკვე ასევე განათლების სამინისტროდან ესე რომ ვთქვათ ეს ერთობლივად აღმოჩნდნენ ეს სკოლები ჩვენს ესე რომ ვთქვათ ამ პროგრამაში. და ანუ ამ შემდეგ უკვე დავიწყეთ იმ ბავშვებთან მუშაობა და გადამზადება მათი სხვადასხვა ასე ვთქვათ მოხალისეობაზე და მედია ციგნიერებაზე სხვადასხვა თემებით ყოდამოწვეული სპეციალისტი ილიანა მარკარიანიც, რომელმაც ძალიან საინტერესო ვებინარები ჩაუტარა ბავშვებს და ესე ვთქვათ გადაამზადა იმისთვის, რომ მერე უკვე თავიანთ თემში დაიწყოთ ამ თემებთან დაკავშირებით სხვადასხვა აქტივობები ამ ბავშვებს. და სხვათა შორის ძალიან კარგი ასე ვთქვათ კლუბები შეიქმნა ამ ბავშვებმა, რომლებიც გადამზადდნენ სკოლებში გააკეთეს და თავიანთ თემში გააკეთეს კლუბები. მე იქ უკვე წავაწყდით ადგილობრივ პრობლემებს, ანუ სხვადასხვა თემების მიხედვით და სხვადასხვა რეგიონებში იყო სხვადასხვა პრობლემები და ასე ვთქვათ სპეციალისტები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ არიან, ყოველდღიურად ეხმარებიან ამ ბავშვებს, რომ აი ამ პრობლემებს და გამოწვევებს ესე რომ ვთქვათ მედგრად დავუბრუნდნენ. რა შეეხება პრობლემებს, გამოწვევებს და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე ჩვენ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები, მსუბუქი კვირა, რადიო იმედზე, ნინო მეუნარგიესთან ერთად. გამოგვირთე, გაერთე, ისიამოვნე. გაატარეს საინტერესო, შვიდი და მსუბუქი საეთერო ვიკენდი რადიო იმედზე. რეკლამის დრო რადიო იმედზე. ფრანგული პრეპარატი პროდუქტალი O80, მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიგითხეთ აფთიაქებში გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2-33-59 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. დღის ეთერის სპონსორია ეროგრა. ეროგრა, პოტენციის ასამაღლებელი საშუალება. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები, მსუბუქი კვირა. რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. გამოგვირთე, გაერთე, ისიამოვნე, გაატარე საინტერესო, შვიდი და მსუბუქი საეთერო ვიკენდი რადიო იმედზე. მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, ვინც ახლა შემოგვიერთდით, მათ საყურადღებოთ: ლიკა, მილაშვილი, ჰელფინგ ჰენდის, ახალგაზრდული პროგრამების მენეჯერი, ნათია, ლაბაძე, ახალგაზრდა მოხალისეების ჩართულობა, დეზინფორმაციასთან ბრძოლაში პროგრამების კონსულტანტი არიან ჩემთან სტუმრად. რაც შეეხება თემას, პროექტი, თანამედროვე, საინფორმაციო ტექნოლოგიების, სოციალური
ცვლილებებისათვის, ანიმაციური სცენარების კონკურსი, საჯარო სკოლების მოსწავლეებისათვის და ვინც ახლა შემოგვიერთით შეგიძლიათ გადახვევის რეჟიმში გაცემის პირველ ნაწილს უყუროთ და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე გაკეთა აქცენტი. ლიკა, თქვენ ახსენეთ პირველი ბლოკის დასასრულს პრობლემები და გამოწვევები. მე მაინტერესებს ყველაზე მეტი გამოწვევა, დიდი გამოწვევა სად არის და შემდეგან გამოწვევის დაძლევის გზებზეც რომ გვიამბოთ. კი, გამოწვევები ბევრია. იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონებში მაინც და მეც არ არის ეს ინფორმაცია გავრცელებული, ზოგადად რა არის მოხალისეობა. ამ ბავშვების საქმიანობას ესე უყურებენ ხოლმე, რომ ანუ აი დროს რაში კარგავთ. ანუ აი ეს ძალიან დიდი გამოწვევა, როცა ამ ბავშვებს უხდებათ მე ამაზე ახსნა თუ რატომ არის კარგი მოხალისეობა და ასე შემდეგ. ამისთვის ჩვენ კიდევ ერთხელ უტროზენ გადავატრენინგეთ და მოხალისეობა რა არის და უკვე თვითონ ჩაატარეს სხვადასხვა ტრენინგები სკოლებში, რასაც ძალიან დიდი გამოხმაურება და დაინტერესება მოყვა უკვე სხვა ბავშვების მხრიდან. და ვფიქრობ, რომ რაღაცა შედეგი ამ მხრივ მივიღეთ, რომ გავაგებინეთ ანუ ამ სკოლის სივრცეში თუ რატო არის მნიშვნელოვანი თვითონ მოხალისეობა. სიახლე აი ამ ადამიანებს, რომლებიც ამ კითხვას სვამენ, რომ რატო მოხალისეობა და რატომ უნდა დავკარგოთ დრო ამაში, აი უთხარით მათ, რა არის მოხალისეობა და რა ფუნქცია აქვს ამას? მოხალისეობა ალბათ ერთხელ მაინც თუ მოხალისეობრივი საქმიანობა ჩაუტარები ადამიანს, მე ძნელია უკვე რომ მოწყდეს ამ საქმიანობას, იმიტომ რომ მოხალისეობა არის ერთ-ერთი საქმე, რომელსაც ანუ არაფრის გამო ხო, იმის გამო რომ შენ უბრალოდ გაქვს სურვილი გააკეთო და ანუ არ ელოდები არ ძანაზღაურებას და არაფერს და ეხმარო სხვა ადამიანებს, თუნდაც ეს იყოს ინფორმაციის დონეზე ხო, ანუ რაღაცა საკითხი, რომელიც შენ უფრო კარგად იცი, შეგიძლია გაუზიარო სხვასაც და დაეხმარო ამ კუთხით სხვა ადამიანს და მე ეს სიმხელ ფეთნიერებას მოგვრის ხოლმე, ზოგჯერ უჭირთ მოხალისეებს ჩვენგან ესე რომ თქვა წასვლა და მოწყვეტა. კი, თქვენ ძალიან პატარა ასაკში დაიწყეთ მოხალისეობა ხო, აი თქვენ თავზე თქვას რომ მოხალისეობით გავიზარდე და ეს არის 15 წლიდან ხო, 14 წლიდან ხო, და ეს არის ზოგადად როგორც ლიკამ აღნიშნა, ისეთი საქმე, რომელშიდაც არ ველოდებით, რომ რაღაცას გადაგვიხდიან, რაღაც ანაზღაურებას არასოდეს არ ველოდებით ხოლმე და შესაბამისად ჩვენს დროსა და რესურსებს სხვებისთვის, სხვების სასარგებლოდ, ასევე საკუთარი თავის განვითარებისთვის ვიყენებთ ხოლმე, იმიტომ რომ მოხალისეობის დროს არა მარტო სხვებს ვეხმარებით, არამედ საკუთარ თავსაც. იმედი სასარგებლოდ საკუთარი თავის განვითარებისთვის ერთ-ერთი გზავნილი იყო ნამდვილად, რომ ანუ ვეხმარებით ადამიანებს ისე, რომ სამ დროს საკუთარ თავს ისე ვავითარებთ და იმდენ რაღაცას ვწავლობთ, რომ მე ძალიან გვევადვილება ხოლმე და ძალიან გვიჭირს ხოლმე, რომ ზოგადად მოხალისეობა შევიწყვიტოთ. ყოფილა ხოლმე პერიოდი, რომ ყოფილვარ პასიური მოხალისე, რომ რაღაც ვთქვათ, არ მქონია დრო იმდენი რამდენიც შეიძლებოდა რომ გამომეყენებინა, თუმცა ყოველთვის მენატრებოდა ხოლმე და ყოველთვის აი ერთი სული მქონდა ხოლმე, რომ რაღაც დამეგეგმა, რაღაც ახალი გამეკეთებინა და იმდენი ადამიანის კეთილი და ბედნიერი სახე მენახა, რომელსაც ვნახულობ ხოლმე ხშირად და ეს არის ძალიან სასიამოვნო ფაქტი ჩვენთვის. ასაკი შეუზღუდავი. ნამდვილად. კარგი, და ახლა კვლავ და კვლავ ვისაუბროთ ანიმაციური სცენარების კონკურსზე. რატომ მაინდა მაინც ეს თემა შეირჩა? რატომ მაინდა მაინც ანიმაცია? იმას ვიტყვი, რომ ან პროექტის ფაგლებში სხვა კონკურსებიც ჩატარდა, ესეების კონკურსი, რომელიც ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო თემები შემოვიდა და ძალიან საინტერესო ესეები მივიღეთ. ზუსტად ამის გამო, ანუ ისეთი იდეები წამოვიდა, გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ეს ანიმაციის კონკურსი, ბავშვებს აქვთ შესაძლებლობა დაინახონ თავიანთი თავი, ესე რომ ვთქვათ, ამ პროცესში და ანუ ანიმაციის სცენარი წარმოგვიდგინონ, რომელშიც თავიანთ თავს ხედავენ. ანუ მიზანი არის ის, რომ დეზინფორმაციაში აი მოხალისეობის რა გზები შეიძლება რომ იყოს, სათხედავენ თავიანთ თავს, რომ როგორ უნდა გადაჭრან ეს პრობლემა. და აი ამ სცენარის კუთხით ვიღებთ ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, ვიღებენ ბავშვები კონკურსში მონაწილეობას. გვიგზავნიან სხვადასხვა სცენარებს და 500-ზე მეტი, მიუხედავად იმისა, რომ 500-მდე ბავშვი არის გაწევრიანებული დღესდღეობით ამ პროგრამაში, უფრო მეტი, ასე რომ ვთქვათ, კონკურსის მონაწილე ყავს, ძალიან ინოვაციური იდეებით არიან ეს ბავშვები. და ვფიქრობთ, რომ და მთავარი ის არის, რომ მარტო პრიზებით არ შემოიფარგლება ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, კონკურსის გამარჯვებული, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მათი სცენარის მიხედვით გადავიღოთ ის ანიმაცია, რომელიც იქნება საუკეთესო. იცით რა, მესმის, რომ ჯერ კონკურსი არ დასრულებულა, მაგრამ თან საინტერესოა ხო ინოვაციური იდეებით, ან როდესაც ბავშვებს ეხება, შეგვიძლია გავაჟღეროთ თუ არა? ანუ ამაზე მუშაობს რამდენიმე სპეციალისტები. აი რა აქცენტებია, უფრო რა მიმართულება, რაზე აქვთ დღეს ბავშვებს მოსწავლეებს აქცენტი?
აი ისიც როგორ არის, ხო, ბევრი იდეები და ინოვაციური იდეები არის შემოსული, ანუ რა მხრივ უნდა ებრძოლონ, ესე რომ ვთქვათ, ამ დეზინფორმაციას, ეს არის თავიანთი მოსაზრებები ამ ბავშვების მხრიდან და არის ხოლმე, რომ სხვადასხვა სცენარები არის თავიანთი ცხოვრებიდან, პრაქტიკიდან გამომდინარე. ანუ ძალიან მრავალფეროვანია, რომ ფიქრობ ჟიურის ცოტა გაუჭირდება საუკეთესო, ასე ვთქვათ, სცენარი აღმოაჩინოს, თუმცა რა თქმა უნდა, ან ბავშვებში мотиваცია არის ძალიან დიდი. და როდესაც აი უკვე მრავალი კონკურსი და შეხვედრა ჩატარდა და ჩვენი პროექტის ფარგლებში და კიდევ ახალი შეთავაზება როდესაც მიიღეს ჩვენი მხრიდან, რომ ანიმაციები უნდა შექმნან, აქ თვითონ უკვე თავიანთ როლს ხედავენ, ანუ რა ისწავლეს და ამას როგორ გამოიყენებენ პრაქტიკაში, ამდენი თქვათ ვებინარის, თქვათ იქ ესეების კონკურსი როდესაც ჩატარდა, იმდენად კრიტიკულად შეაფასეს და ეს ზოგადად დეზინფორმაცია და იმდენად შემოქმედებითი კუთხით მიუდგნენ ამ საკითხს, რომ შემდეგ ეს, ასე ვთქვათ, ანიმაციების კონკურსი ჩვეულებრივ გაგრძელება იქნებოდა მათი ნაზრევისა და ამიტომ ძალიან ისეთი საუკეთესო შესაძლებლობად აქციეს ეს, მინდა გითხრათ. აი იმიტომ რომ ზოგადად 20 მარტი დღეს არის და დღეს არის ბოლო ვადა შემოსვლის, სცენარების შემოსვლის და დღეს არის დაჯილდოება. ერთი ორი კვირის განმავლობაში უკვე იქნება აი ამ სცენარების, ესე რომ ვთქვათ, გადამზადება, სპეციალისტების დაკომპლექტებული ჯგუფი მუშაობს ამაზე და შემდეგ უკვე გამოვლენთ გამარჯვებულს და უკვე ამ სცენარის მიხედვით გადავიღებთ ანიმაციას. და რა შეხმა მხარდამჭერებს, ვინ არის ამ მხარდამჭერები? პირველ რიგში ამ პროექტის მხარდამჭერი, ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი მხარდაჭერი არის, ესე იგი ვაკის მხარდაჭერით ვაკეთებთ ამ პროექტს, თუმცა გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით შეიქმნა, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი პლატფორმა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში პირველი პლატფორმა ახალგაზრდები, მოხალისე ახალგაზრდებისთვის, სადაც ჩვენს მოხალისეებს შეუძლია დარეგისტრირდნენ, ამის შემდეგ უკვე ჩვენი მხრიდან იღებენ კონსულტაციას, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი გადაწყვეტს, რომ უნდა მოხალისეობა, ზოგჯერ არ იციან ხოლმე რა მხრივ შეუძლიათ მოხალისეობა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონსულტაციები მათთვის, იმიტომ რომ ამ კონსულტაციების შემდგომ უკვე ისინი აღმოაჩენენ ხოლმე რა მხრივ შეუძლიათ, რომ ეს მოხალისეობრივი საქმიანობები, ესე რომ ვთქვათ, ჩაატარონ, ხო, განახორციელონ. კი, და აუცილებლად სამომავლო გეგმებზეც უნდა ვისაუბროთ. რას გეგმავთ? სამომავლოდ, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ინიციატივა გვაქვს, ასე ვთქვათ, დაგეგმილი, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ, როგორც აღნიშნული პროექტის ფარგლებში, ისე სხვა პროგრამებიც გვაქვს. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჰიგიენის საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ზოგადად პანდემიის პერიოდში ჰიგიენის წესებს შეეხება და ამ პროექტის ფარგლებში მოსწავლეებს ძალიან ხშირად უტარდებათ ვებინარები, ძალიან აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს აღნიშნული პროექტი ჩვენს ორგანიზაციაში და ზოგადად ბავშვები იმდენად, ასე რომ ვთქვათ, მიჩვეულები არიან და იმდენად აინტერესებთ ეს პროგრამები, რომ აი როდესაც მეილებს უგზავნით, რომ ხვალ შეხვედრაა და უნდა შემოხვიდეთ ამ დროს, 5 წუთი და 10 წუთი ადრე ივსება ხოლმე უკვე პლატფორმა და იმდენად ესე მონდომები ჩემოდიან, რომ ჩვენ თვითონაც ფიქრობთ, რომ კიდე ახალი ხვარაფერი დაგვეგეგმა, მაგრამ ამ ეტაპზე მხოლოდ გვაქვს ჰიგიენის წესებთან დაკავშირებით პროექტი, სადაც ისევ გაეროს ბავშვთა ფონდი აქტიური მხარდამჭერი ჩვენი, ასევე USAID-ით, დიახ. და რა ვიცი, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს. პანდემიამ ზოგადად ყველა ძირითადად გადაგვიყვანა ონლაინ რეჟიმზე და რას ფიქრობთ, როდესაც დასრულდება ეს პანდემია, ანუ როგორ იმუშავებთ, ეს ჰიბრიდული მეთოდი ხარ შეიმუშავეთ დარჩებით ონლაინზე თუ უკვე ცოცხალი კომუნიკაციით? იცით, ანუ გვაქვს ახლაც არის მაინც ცოცხალი კომუნიკაცია ამ ბავშვებთან, თუმცა ვფიქრობთ, რომ ჩვენ შემთხვევაში ამ ონლაინ, ასე რომ ვთქვათ, ჰიბრიდულმა მუშაობამ ძალიან საინტერესო გზამდე მიგვიყვანა, იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო ამ რეგიონ ბავშვებთან კომუნიკაცია და ძირითადად უფრო ჩვენთან იყვნენ თბილისში, ანუ ადგილობრივად ჩართული მოხალისეები და ახლა უკვე უფრო ფართო მასშტაბებზე გავედით, ესე რომ ვთქვათ, და იმ ბავშვებსაც აქვთ შესაძლებლობა, რა ჩაერთონ, როგორც უკვე ნათია მაგზენა ტარდება ვებინარები, ყოველ კვირაში რამდენიმე ვებინარი ტარდება სხვადასხვა თემებზე, არამარტო ჰიგიენაზე, ყავს მოწვეული ფსიქოლოგები, რომლებიც ბავშვებს ესაუბრებიან ლიდერობაზე, მოტივაციაზე და ანუ ამ კუთხით ხდება მათი, ესე რომ ვთქვათ, გაძლიერება, იმიტომ რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ლიდერული თვისებები,
რომ უკვე მე ჩვენი საქმიანობა, რასაც ჩვენ ვცდილობთ რა გავაკეთოთ თავენ რეგიონებში, უკვე თვითონ ესე ვთქვათ ჩვენი კვალი დავდავოთ და თვითონ გააკეთონ ის კლუბები, სადაც შესთავაზებენ ან ჩვენ დახმარებით რა თქმა უნდა სხვადასხვა პროექტებს თავენ სკოლის მოსწავლეებს. დიახ, დასასრულს რაც შეეხება Helping Hands უკვე წლები ამუშავებს ამ მიმართულებით, მოხალისეობას 10 წელზე მეტი და რაც პარალელი რომ გავატაროთ, თუნდაც რა იყო 5 წლის წინ, რაც მოხალისეობის კულტურაზე საუბრობ და რამდენად წინ ვართ უკვე და რამდენად უკვე პოპულარული გახდა და მოთხოვნადი მოხალისეობა. ფიქრობთან გამოდინე რომ 10 წლები უკვე ამ ისე ვთქვათ მოხალისეობის საქმიანობას ასრულებს. ვიქრობ უფრო საინტერესო იქნება მისი პასუხი. კი ბატონო, ესე იგი როცა გადავხედოთ ამ წლებს, რაც უკვე მოხალისეობდა, ახლა სად ვარ? თავიდან ძალიან ცივი ქაოსი იყო, თუ როგორ შეიძლება დამეწყო ზოგადად მოხალისეობა, რა უნდა გამეკეთებინა, სად უნდა, ასე რომ ვთქვათ, მომესინჯა ჩემი შესაძლებლობები და როდესაც ახლა ვხედავ და ვაკვირდები თუ როგორი ვიყავი დასაწყისში და ახლა როგორი ვარ, შეიძლება ძალიან დიდი ცვლილება და ჩვეულებრივ ნახტომით შეიძლება დავარქვათ ამას. და ვფიქრობ, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი საოცრებები გველოდება ჩვენი ორგანიზაციისგან და ზოგადად როცა ამ წინა გასულ წლებს სანამ მე თვითონ ვიქნებოდი მოხალისე, მანამდე ხვდები, რომ თუ კი ვთქვათ წინა წლებში არ იყო ისე გავრცელებული ეს მოხალისეობრივი კულტურა და მხოლოდ ასე რომ ვთქვათ იმ ადამიანებმა, ვისაც უფრო ხელი მიუწვდებოდათ აღნიშნულ სერვისებზე, მათი ცოდნენ ამის არსი, ახლა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით არის ეს უკვე ცნობილი და დღითი დღე იზრდება ჩვენთან მოხალისეების, რეგისტრირებული მოხალისეების რაოდენობა და უამრავი მოხალისე იღებს ჩვენთან კონსულტაციას, გადის და ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართოს თვითონაც, ანუ თვითონ როცა ვითარდება და ჩნევს რომ ეს კარგია მისთვის, უკვე ცდილობს რომ თავისი მეგობრებიც ასე ვთქვათ მოიშველიოს, მოიყვანოს და უკვე ერთი დიდი ოჯახი იქნება ხოლმე ამ შემთხვევაში და ძალიან ახლოა ეს. და აუცილებლად უნდა გითხოთ, ანუ ომში ჩართულობის კუთხით, ანუ თქვენი აქტივობები. ეს იქ ძალიან ჩვენ დავიწყებით ამაზე, ნუ აქტივობს ლაპარაკს მოხალისებმა თვითონ შემოგთავაზეს და თვითონ იყო მათი ინიციატივა, რომ აუცილებლად უნდა დახმარებოდით მათ და მოხალისეობრივ ასე ვთქვათ კუთხით ჩვენი საქმე გაგვეკეთებინა. ამ ხრივ ჩვენ მოხალისეებმა უკვე შეაგროვეს საკმაოდ დიდი რაოდენობით, ანუ ეს ჰიგიენური კუთხით, ასე ვთქვათ ჰუმანიტარული ასე ვთქვათ დახმარება გაუწიეს და ასე ვთქვათ ჩვენ წრილს მაინც ვცდილობთ რომ შევიტანოთ ამ კუთხით. დიახ და დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის და თქვენივე საუბრიდან გამომდინარე გაჟღერდა ფრაზა და ამ ფრაზით დავასრულებ დღევანდელ გადაცემას. სხვის საკეთილ დღეოდ საკუთარი განვითარებისთვის შეიძლება ერთ-ერთი გზავნილი იყოს. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას. მადლობა თქვენ. ჩემი სტუმრები იყვნენ ლიკა მილაშვილი, ჰელფინგ ჰენდის ახალგაზრდული პროგრამების მენეჯერი, ნათია ლაბაძე, ახალგაზრდა მოხალისეების ჩართულობა დეზინფორმაციასთან ბრძოლაში პროგრამის კონსულტანტი. ჩვენი საუბრის თემა იყო პროექტი თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების სოციალური ცვლილებებისთვის. გისურვებთ წარმატებებს. რაც შეეხება ჩვენს ეთერს, გრძელდება სულ ცოტა ხანში უკვე საინფორმაციო სამსახური შემოგვერთება უჩაპირმისაშვილთან ერთად და შემდეგ უკვე დაელოდეთ მიშა მიმინოშვილს X-კოდით. მე სულ მალე დაკიბრუნდებით. მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები.